მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მინდა გასწავლოთ სხვისი დაავადებებისგან თავი როგორ დაიცვათ. როგორც იცით, ჯადოქარს შეუძლია თავისი ავადმყოფობები მსხვერპლზე გადაიტანოს და მსხვერპლის ჯანმრთელობით თვითონ ისარგებლოს და იცხოვროს ჯანსაღად, ხოლო მსხვერპლს თავისი დაავადებებით დაავადმყოფებს და მოკლავს. იმისთვის, რომ ჯადოქარმა ეს ვერ შეძლოს, აუცილებელია აი ამ ლოცვის წაკითხვა, რომელიც იკითხება ნებისმიერ დღეს ზედიზედ სამჯერ. ამ ლოცვას კითხულობს ასევე ის ადამიანი, რომლებიც სხვებსაც უხსნის ჯადოებს. თუ თქვენ სხვას უხსნით ჯადოებს, ეს ლოცვა თქვენ თავზეც უნდა წაიკითხოთ. ასევე კითხულობს ამ ლოცვას ის ადამიანი, რომლებიც დაავადებულები არიან, არსაიდან გაჩნდა მათი დაავადებები და ამ ლოცვას რომ წაიკითხავთ, ნელ-ნელა, ნელ-ნელა გამოჯანმრთელდებით და თავიანთი ჯადოები და თავიანთი ავადმყოფობები თავიანთ გამომგზავრს უკან დაუბრუნდება. უნდა იკითხოთ იქამდე, მანამ თავს უკეთ არ იგრძნობთ. როგორც იცით და ბევრჯერ ნათქვამი მაქვს, ვინც გვწერს YouTube-ზე, Facebook-ზე, ჯადოები იხსნება ძნელად, მაგრამ იხსნება და არანაირი პრობლემა არ არის. უნდა მიყვეთ, ილოცოთ და ყველაფერი კარგად გექნებათ. უფლის წმინდა ეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან ჩემი სახელი განმათავისუფლებელი, გადაეფარე ჩემ სულს, ჩემ სხეულს, ჩემ სისხლს და დამიცავი ავისაგან, შეპყრობისაგან, სხვების ავადმყოფობებისაგან, კუბოს ფიცრისაგან. მე ვიღებ მხოლოდ ყველაფერს ჩემსას, სხვისას არაფერს არ ვიღებ, რადგან სხვისი არაფერი მჭირდება. ვინაიდან უფლის ნაწილი ჩემთანაა და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაგრებს. მთავარ ანგელოზო მიქაელ, მომარიდე მე სახელი, ყველა ბოროტება და უსახური სიმრუდე. ღვთის მშობელი და მიქაელ მთავარანგელოზი მე მიცავენ, მეპატრონებიან და ამიტომ ვერავინ დამჩაგრავს. ბოროტი თვალი ვერ მომეკარება და უბედურება გვერდს ამივლის უფლის ძალით. ყველა სიკეთე ჩემში უფლისგანაა. ამინ, ამინ, ამინ. უფლის წმინდა ეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან ჩემი სახელი განმათავისუფლებელი, გადაეფარე ჩემ სულს, ჩემ სხეულს, ჩემ სისხლს და დამიცავი ავისაგან, შეპყრობისაგან, სხვების ავადმყოფობებისაგან, კუბოს ფიცრისაგან. მე ვიღებ მხოლოდ ყველაფერს ჩემსას, სხვისას არაფერს არ ვიღებ, რადგან სხვისი არაფერი მჭირდება. ვინაიდან უფლის ნაწილი ჩემთანაა და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაგრებს. მთავარ ანგელოზო მიქაელ, მომარიდე მე სახელი, ყველა ბოროტება და უსახური სიმრუდე. ღვთის მშობელი და მიქაელ მთავარანგელოზი მე მიცავენ, მეპატრონებიან და ამიტომ ვერავინ დამჩაგრავს. ბოროტი თვალი ვერ მომეკარება და უბედურება გვერდს ამივლის უფლის ძალით. ყველა სიკეთე ჩემში უფლისგანაა. ამინ, ამინ, ამინ. უფლის წმინდა ეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან ჩემი სახელი განმათავისუფლებელი, გადაეფარე ჩემ სულს, ჩემ სხეულს, ჩემ სისხლს და დამიცავი ავისაგან, შეპყრობისაგან, სხვების ავადმყოფობებისაგან, კუბოს ფიცრისაგან. მე ვიღებ მხოლოდ ყველაფერს ჩემსას, სხვისას არაფერს არ ვიღებ, რადგან სხვისი არაფერი მჭირდება. ვინაიდან უფლის ნაწილი ჩემთანაა და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაგრებს. მთავარ ანგელოზო მიქაელ, მომარიდე მე სახელი, ყველა ბოროტება და უსახური სიმრუდე. ღვთის მშობელი და მიქაელ მთავარანგელოზი მე მიცავენ, მეპატრონებიან და ამიტომ ვერავინ დამჩაგრავს. ბოროტი თვალი ვერ მომეკარება და უბედურება გვერდს ამივლის უფლის ძალით. ყველა სიკეთე ჩემში უფლისგანაა. ამინ, ამინ, ამინ..